ცენტრალური დიდუბის ერთი ნაწილი ჩემი გამგებლობის დასაწყისიდანვე მეც და მოსახლეობასაც გვეგონა, რომ სანიაღვრე სისტემის არ ქონის ან კანალიზაციის გაუმართავე მუშაობის გამო სადრაფ სარდაფებში წყლები დგებოდა. მერე ჩვენ ჩავატარეთ მთელი რიგი სამუშაოები და აღმოჩნდა, რომ ეს ასე არ იყო და რეალური მიზეზი არის გაურკვეველი წარმომავლობის წყლები, რომლებიც მიწისქვეშა კომუნიკაციების გამართულობასთან არანაირ კავშირში არ არის. ამიტომ ეს საკითხი მერის დონეზე როგორც პრობლემაა, რა თქმა უნდა, დიდუბის განკეთება მაწია და მერის ნებით, ასე ვთქვათ, და ხელშეწყობით მომავალ წელს თანადაფინანსებული პროექტების ერთ-ერთი აუცილებელი კომპონენტი გახდება, პუნქტი გახდება გეოლოგიური კვლევა იმ მიდამოების, სადაც ეს გაურკვეველი წარმომავლობის წყლები მიწისქვეშა ბალავარს, ეგრეთ წოდებულ საძირკველს აზიანებს. ამის ნათელი მაგალითი იყო აბრეშუმის მუზეუმის საძირკვლის გამაგრება და მიწისქვეშა კომუნიკაციების მოწყობის მცდელობა. ეს მუზეუმი უნიკალურია თავისი შინაარსითაც და დატვირთვითაც მსოფლიო მასშტაბის მუზეუმია. ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყო, ნახევრად სარდაფი წყალში იდგა. გამოცვალეთ მიწისქვეშა კომუნიკაციები მაქსიმალურად სადეთ, რომ ეს გამოსწორებულიყო, მაგრამ აღმოჩნდა, რომ წყალი მაინც დგებოდა და ამის მიზეზი არ იყო კომუნიკაციები. ეს გახდა საფუძველი იმის, რომ მიმდებარე ტერიტორიის სახლების საძირკველში ზედაპირული კვლევა გაგვეკეთებინა და როგორც აღმოჩნდა, ეს მასიური პრობლემა, რომელსაც 2017 წლის ბიუჯეტში ჩავდებთ და აუცილებლად გავაკეთებთ.